14 იანვრიდან კოლხეთის დაბლობზე სინოპტიკოსები უნალექო ამინდს პროგნოზირებენ. მშრალი ამინდი 21 იანვრამდე შენარჩუნდება. 10 დღის მანძილზე ჰაერის ტემპერატურა დღისით +9-11 გრადუსი, ხოლო ღამით 0-4 გრადუსის ფარგლებში იქნება. მაღალმთიან რაიონებში კი თოვა ხვალშეწყდება და ცივი ჰაერის მასები აღმოსავლეთში გადაინაცვლებს. ყვალიდან ამინდი გამოიდარებს, ნალექი შეწყდება, ტემპერატურა ამაღამდა, ხვალ კიდევ უფრო დაიკლებს. Гамит велодебит 0 плюс 2 ისე 7 როს. შემდგომ დღეებში ამინდი შენარჩუნდება მშრალი. ნალექები შეწყდება 21 იანვრამდე. 21 იანვრიდან ისევ დაიწყება ნალექი წვიმის სახით ჯერ და არ არის გამორიცხული აი წყალთოვში, თოვლჭაფში გადავიდეს. რაც შეეხება ტემპერატურებს დელი 10 დღის განმავლობაში ტემპერატურები იქნება დღის ტემპერატურები 10-11 გრადუსის ფარგლებში, ღამის ტემპერატურები 0-4 გრადუსის ფარგლებში. მაღალმთიანებში ხვალიდან თოვა ყველგან შეწყდება. აღმოსავლეთ საქართველოში გადავა უფრო ეს პროცესი და ბაკურიანში და გუდაურში შეიძლება თოვლი შეინარჩუნოს.